ჩვენ რომელიც დასაბამს დაუდებს ალბათ მომავალ შემდგომ საფუძველს არის ლევა, მაგრამ პატარა გამოჯობესებაც იმა ალბათ მოგახსენოთ იმისთვის პირველში დიდი დამსახურება არის. მე გარწმუნებით რომ მომავალშიც იქნება ისე უნდა დაწება და გება ჩვენი ქვეყნის და მაგალითი იყო არიან ადამიანები ბეჭვის ხიზე გავიარეთ ძალიან ბევრი ეს მეცებში გასულას და გასვლის წინ აუც და მინდა ვიმოლოცო განთავი მე რაღაცა შეჭდება ის დღევანდელი დღის მნიშვნელობა გამომდინარეობს იქედან, რომ ზოგადად გეოლოგიას როგორც მიმართულებას აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა, განსაკუთრებით სტიქიური მოვლენების და სხვადასხვა კრიზისული სიტუაციების მართვის დროს. და სწორედ გარემოს ეროვნულ სააგენტოში გეოლოგიის დეპარტამენტი არის ის ორგანის უწყება, რომელიც ერთ-ერთი პირველი ახდენს რეაგირებას სხვადასხვა სტიქიური მოვლენების შემთხვევაში, როგორიც არის ღვარცოფი, მეწყერი და ასე შემდეგ. ჩვენი სპეციალისტები უმოკლეს ვადებში გადიან ადგილზე, ახდენენ იქ შესაბამისი რეკომენდაციების გაცემას, სიტუაციის შესწავლას და რეგულირებას. მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ამ ყველა ამ სპეციალობის ადამიანს საქართველოში მიულოცო ეს დღე, უსურვო წარმატებები, მით უმეტეს რომ ჩვენ ქვეყანას ძალიან მდიდარი ისტორია აქვს ამ მიმართულებით. რამოდენიმე ათეულ წელს ითვლის საქართველოში იყვნენ ძალიან ძლიერი გეოლოგები, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს ამ მიმართულების განვითარებას და ვფიქრობთ, რომ ჩვენი მომავალი გეგმები, რაც არსებობს გარემოს ეროვნულ სააგენტოში, კიდევ უფრო მაღალ ნიშნულზე აიყვანს დღევანდელი დღის მნიშვნელობას და ამ სპეციალობას ზოგადად.